დავა მუღამე რომ არაფერს არ თმობ. თვალები რომ გავახილე მე ფართოდ. ხომ იცნობ მე არ გამაბრაზო. თორე გამიცნობს მთელი სადარბაზო. დავა მუღამე რომ არაფერს არ თმობ. თვალები რომ გავახილე მე ფართოდ. ხომ იცნობ მე არ გამაბრაზო. თორე გამიცნობს მთელი სადარბაზო. მე ისო მე ვარ ჩემი არეული გონები. საქმეს ვეკიდები ცოტა მონდომებით. უკვე დაიწყო თამაში ნუ ათამაშებ მას. ეგრევე დავა მუღამე რო იწყებ დიშებ მას. ახლიდან არ მეორდება შეხედე დაიწყო. თემა დაგილაგე ისე მინდა შენ რო გაიგო. თუ შენ არ გაქვს თავში იმდენი ბაგაჟი, აბა რა გეგონა ხელს რო იქნებ ბიჭო მასაჟი. მანქანაში ვარ მუსიკები ბოლო ხმაზე. შეატყობდი შენს რომ გახვედი მაშინ თავზე. მე მაგარი ტიპი გონია და ვითომ მარიაჟობ. გავარტყი ეგე ჩემი ბრატი უფრო კაი საშრობს. ხომ იცნობ მე არ ვარ შენი გამგონი. რადგან არ მაშინებს ბიჭო შენი ხმა მაღალი ტონი. ყველა მიცის რომ ბარიგობ რამდენიც გინდა არიგე. ძმა კაცი კარებს არ გიღებს შენ ისე ვიჩო გარიგე. შენი ბედი არის ვინც გარიგებს. ისიც დასახლეთი არის რადგან არასწორად გარიგებს. ღამით ისევ ისე მივყვები მე ძველებურად ქუჩებს. კლეზე ვიკიდებ გარშემო მანათობელ შუქებს. რამდენიც უნდა ანა თუ სანა თუ გაიგოს. მაგა დედა შევეცი თუ უნდა აი ეს წაიღოს. თემაში რო ჩაიჭრა დაურეკა მამიკოს. მამამ კლეზე დაიკიდა თავი შვილი უნდა გაწიროს. მერე გაუკიდა პაპიროს ყური დაუგდო რადიოს. თურმე უსმენს ბოზურად და უნდა ამხილოს თვალები გაახილოს. ხო და დაიწყო თამაში ნუ ათამაშებ მას. ეგრევე დავა მუღამე რო იწყებ დიახ შებ მას. შენ ხმას მივცემ მიმართულებას ერქვას. ერთ ხმას არ უსმენ როცა მას აფეთქავს. პედალს ვერ ხვდება ემგვანება ცხედარს. ვერ ხვდება ემგვანება ცხედარს.